Նախիթ սիա ինչավա Կայրոս Թոմաս ինդա էստրեպա Սապարլամենտո ռեսպուբլիկեվիդան როგორც ესი პრემიერები იქნებიან წარმოდგენილი. კითხვა არ არსებობს. ისე მიდის თანაბარი შედარება, კინკლაუბას ისე თანაბრად. რომ აშავებს უფრო მეტად და ფონი ესეთია, რომ აშავებს უფრო მეტად პრემიერი და ჩაგრავენ პრეზიდენტს. ამ დროს 2-2-4-ია. რა თქმა უნდა იქცევა მერკელი. რა თქმა უნდა იქცევა ნეტანიაჰუ. რა თქმა უნდა იქცევა ინგლისის პრემიერი. და ესე შემდგომ, საპარლამენტო შეიძლება 1-2 იყოს გამონაკლისი, სადღაც პრემიერმა რაღაც ვერ მოიცალა შეიძლება და გადასცეს პრეზიდენტს. ესეთია კონსტიტუცია საპარლამენტო რესპუბლიკის. ახლა ის რომ მოწვა მიიღო ამან რაღაც კლიმატის გაუმჯობესებაზე და მაავა შარშან ფანჯიგიძე იყო და ფანჯიგიძესაც წასვლა არ დომებია. მოადგილეს უშვებდა ზალკანიანი უნდა წასულიყო აი სადაც ამ მოწვას იძახის ესეთი მოწვა მოდის. ეს დაბალი დონის შეხვედრაა. წავიდა ფანჯიგიძე იმიტომ რომ კიდე სხვა საქმეები ქონდა, მაგრამ არავის არ უფიქრია იქ რომ ჩემთვის ეთქვა ამ პრეზიდენტის წასულიყო. ეს არის რეალობა. და ისევ იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას აწყობს კონფლიქტი პრეზიდენტსა პრემიერ შორის და ძალიან აწყობს. იმიტომ რომ და ნაციონალურ მოძრაობა ამ შემთხვევაში და რუსთავი ორი არის მეორე ხარისხოვანი. იმდენად მდარე თემებია, იმდენად მარტივია. სამანალიზოთ, სად არის მედია? სად არის ჟურნალისტიკა? სად არიან ეს ექსპერტებს რომ ეძახიან საკუთარ თავს? რა უნდა ამის დალაგებას აქ სადაა კითხვები? განაარჩანს რომ ერთი მხრიდანაა მხოლოდ პრობლემები. განა მარტივი დასანახი არ არის ის რომ ვინცავა რომ იქ პრემიერის პრერეგატივაა და თავრობამ გადაწყვეტილება მიიღო. განა ლამაზი იქნება ორი ცალსაკე დელეგაციის წასვლა პატარა ქვეყნიდან, ღარიბი ქვეყნიდან ამერიკაში. მაგრამ ეს კაცი ამას არ დაგიდებს არაფრად და ისევ კონკურენციას აგზელებს. მას გონია რომ ეს არის ჯანსაღი კონკურენცია.